Ei, მოგესალმებით ყველას, მიხეილი თქვენ თანა და ჩემი არქია YouTube-ზე, მიხეილ HD. შემოგვერთით გაკეთეთ subscribe და თქვენ აღარ გამოტოვებთ ახალ საინტერესო გაკვეთილებს. დღეს მე მინდა მოგცეთ აი ესეთი სასარგებლო რჩევა, რომელიც ძალიან ბევრ თქვენგანს გამოადგება ფოტოების ედიტირებაში, ფოტოების გაკეთებაში და მოდით ნახოთ რა მოგვიმზადა დღეს მიხეილ HD-მ. გახსნილი გვაქვს აი ესე ფოტო. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ფოტოს გაკეთება ან ედიტირება გვესაჭიროება და მუდმივად გვჭირდება მისი მიახლოება, აი ესე დაპატარავება ან რაიმე ადგილის გამოჩენა და ასე შემდეგ. ყოველთვის ჩვენ ვაკეთებთ აი ესეთ манипуляციებს და მოდით შევხედოთ როგორ მოიქცეთ ისე, რომ ეს ფოტო კონდეს ცალკე გახსნილიც და ერთდროულად დავინახოთ ცალკე ფანჯარაში ის შედეგი, რომელიც გავაკეთეთ. ანუ აი ესე თვალსაჩინოებისთვის თქვათ, ვაკეთებთ აი ესეთ რაღაცას, ანუ აფერადებთ, ან სხვა რაიმე ნებისმიერ აი ესე манипуляციას ფოტოშოპში და დავინახოთ იგივე შედეგი, ოღონდ ან გაზრდილ მდგომარეობაში, ან დაპატარებულ მდგომარეობაში და რა თქმა უნდა მეორე ფანჯარაში ერთდროულად გავაკეთოთ ანდუ და აი ესე გვაქვს ჩვენი სურათი. შევიდეთ აი აქ Windows-ში, შევიდეთ აი აქ Arrange menu-ში, გავაკეთოთ აი ესეთი რამ, ამოვირჩიოთ New Window for Green Landscape JPG და ასე შემდეგ. ანუ ეს იგივეა ჩვენი სურათის სახელი და ავირჩიოთ აი ესე New Window, აი ესე, და როგორც ხედავთ იგივე სურათი, კოპია ამ სურათის, ანუ ასლი გავიხსნა ცალკე ჩარჩოში, გვაქვს აბსოლუტურად იგივე და იდენტური ფოტო სურათი გახსნილი და შემდეგ გავაკეთოთ აი ესეთი რამ. ისევ შევიდეთ Windows menu-ში, ისევ ავირჩიოთ Arrange და ავირჩიოთ აი ეს To End Up Vertical and To End Up Horizontal. ეს უკვე საჭიროების ამერ თქვენ თვითონ მიხვდებით რომელი გესაჭიროებათ. აი ესე, შესაძლებელია სხვაც აირჩიოთ, ამას უკვე თქვენ თვითონ მიხვდებით კონკრეტულ შემთხვევაში. მე ავირჩიო აი ამას, To End Up ალბათ Verticals, აი ასე. და როგორც ხედავთ ჩვენი ფოტო გაიხსნა ორ ჩარჩოში, ორ ფანჯარაში, აბსოლუტურად იგივე ფოტოა და ნებისმიერ მოძრაობას, ნებისმიერ, უბრალოდ ნებისმიერი ეფექტის გაკეთებაში იგივე შედეგს ჩვენ დავინახავთ მეორე ჩარჩოში და ან გადიდებულ, ან აი ესე შორიდან დაპატარებულ ხედში. მოდით შევხედოთ თვალსაჩინოებისთვის, ავირჩიოთ ნებისმიერი ფუნჯი ან რაიმე სხვა ფუნქცია, ავირჩიოთ აი ესე თქვათ ფერი და გავაკეთოთ ესეთი რამ, თქვათ დავხატოთ აი აქ გული, აი ესე, და შეხედეთ იგივე გაკეთეთ აი ამ ჩარჩოში და ჩვენ შორიდან ხედავთ შედეგს. თუ იმ შემთხვევაში თუ თქვენ გესაჭირებთ მიახლოებული ვარიანტი, აი ესე თქვათ, ან აი ამ დიაპაზონში მუშაობთ, გავაკეთოთ აი ესე, გავაფერადოთ აი ეს ადგილი და თქვენ ნებისმიერ შემთხვევაში აუცილებლად აი აქ დაინახავთ შედეგს მიახლოებულ ვარიანტში. ანუ თქვენ შეგიძლიათ ცალი მხარე, ცალი ჩარჩო გაასწოროთ ისე, როგორც თქვენ გესაჭიროებათ პრევიუს რეჟიმში, აი ესე, თუნდაც აი ესე, ან კიდე პირიქით ეს ჩავთოთ აი ასეთ რეჟიმში, საერთო ხედვადობის რეჟიმში, ხოლო მეორე ჩარჩო ოდნავ მივაახლოვოთ ჩვენი ინტერესის ჩარჩო, ანუ აი ასე, გავაფერადოთ თქვათ ნებისმიერი ფოთოლი
Da, ce-n davină hot? Aia am potos, ucue, aia se, tlian, regim și aia și aia de trogor pe era de bani, ne da? Atcă unde ești, pe urmă, cu engalma arițo, da? Da, mindă ghid, hlatrom, talian, sa sargevdor ceva, tocmai da s-a tris, cam o să degari, atcă unde. Trei s-a tris sule siho, mi-ai medim eu să am ceva să activat ca mai bine, tu te țali în zale în camul cu adgăbat. Tu când te-am tăti cu Mihaeli, Mihaeli știe ce mi-a arăt YouTube de ce mă guvertit ca că te-ți subscribe-i. Tăt cu înagar gamătoare sau că te s-o ca cu tilepsi. Te rog iubit, cargat!